საქართველოს შიტორიუს შიტოკაის სამცხე-ჯავახეთის კლუბ საფარის პრეზიდენტი და სპორტსმენები ახალციხის მერს შეხვდნენ. მამუკა ზუმბაძე გიორგი კოპაძეს დეკემბრის დასაწყისში ჩეხეთის ევროპის ჩემპიონატზე მიღწეული წარმატებისა და საომავლო გეგმების შესახებ საუბრა. შეხვედრაზე კარატისტებმა არსებულ პრობლემებზეც იმსჯელეს. მამუკა ზუმბაძის თქმით, სპორტსმენებს ტატამი არ აქვთ და ვარჯიში იატაკზე უწევთ. ქალაქის მერი მათ დახმარებას დაპირდა. კარატეში ევროპის ღია ჩემპიონატი 12 დეკემბერს ჩეხეთში გაიმართა. მასში მონაწილეობა 5 ახალციხელმა სპორტსმენებმა მიიღო. კარატისტები სამშობლოში სიგელებითა და სამი ოქროს მედლით დაბრუნდნენ. დაპირება ის იყო, რომ ჩვენ ვარჯიშობთ ისეთ დარბაზში, სადაც ჩვენ ტატამი არ აქვს, ანუ ვარჯიშობენ ბიჭები იატაკზე, ფეხშიშველი და ანუ ყველა ჩემპიონატი ტარდება ტატამზე და ბიჭები არიან მიუჩვეველი ამაზე და იმედი გვაქვს, რომ თვითონაც თანადგომას გაგიწევთო და გარკვეულად დაგეხმარებით და მადლობელები დავჭერთ ჩვენს. ჩვენი ბიჭებიდან ყველა წარმატებით მივიღეთ მონაწილეობა, მეორეებიც ავიღეთ, მესამეებიც ავიღეთ. დღეს მოვედით გამგეობაში ბატონ გიაკოპაძესთან, შევხვდით, ველაპარაკეთ ჩვენ პრობლემებზე, ჩვენ წარმატებებზე. და რა ვიცი, მედია მამაბაჭი დაგვეხმარებიან და გორჩი დაგვიდგებიან, როგორც საჭიროა. ხო, ეს დაფინანსება მედიოდნენ საერთაშორისო შეჯიბრებას და ჩვენი ხელიდან გამომართეთ ხელი, დავეხმარეთ ამ სპორტსმენებს, დავფინანსეთ მათი მგზავრობა, დავეხმარეთ მათ მგზავრობაში და მოჩამოვიდნენ წარმატებულები, ესე იგი 10 სპორტსმენი იყო წასული და იქიდან 5 სპორტსმენი ჩვენი იყო და 5-ვე ჩამოვიდა ძალიან ბევრი მედლებით.